დაკავება წიგნების ძარცვის ბრალდებით. საქართველოში 4 პირი აიყვანეს, გამოძიება საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით ჩატარდა. ჯგუფის გამოვლენაში მონაწილეობდნენ სპეციალისტები შვეიცარიიდან, ლიეტვიდან, საფრანგეთიდან და ევროპის სხვა ქვეყნებიდან. პროკურატურის ცნობით საუბარია უნიკალურ გამოცემებზე, რომელსაც ორგანიზებული ჯგუფი გამოძიების ვერსიით ევროპის ბიბლიოთეკებიდან იპარავდა და ყალბი ასლებით ანაცვლებდა. სქემა 2022 წლიდან მოქმედებს. სასამართლომ დაკავებულების აღკვეთზე იმსჯელა. გიორგი კუიჟინაძე გვეტყვის მეც პროცესის შესახებ. ცოტახნის წინ დასრულდა თბილისის საქალაქო სასამართლოში წიგნების მასშტაბური ძარცვის საქმეზე. დაკავებული 4 პირისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხზე სასამართლო მსჯელობა მოსამართლემ 4-ვე მათგანი პატიმრობაში დატოვა. პროკურატურა მოითხოვდა, რომ 4-ვე ბრალდებულის წინააღმდეგ ყველაზე მკაცრი აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა ყოფილიყო გამოყენებული, რაც სრულად გაიზიარა მოსამართლემ. საქმის პროკურორმა სასამართლოს ხდომათა დარბაზში და დარბაზ გარეთ ისაუბრა საქმის მასალებთან და იმ მტკიცებულებებთან დაკავშირებით, რომელიც გამოძიება მოიპოვა. საუბარია ისეთი სახის მტკიცებულებებზე, როგორიც არის აუდიო და ვიდეო ჩანაწერი, ასევე სოფლიოს სხვადასხვა ბიბლიოთეკებში გაკეთებული ჩანაწერები. პროკურატურის მტკიცებით ბრალდებულები იყენებდნენ სხვის სახეს და გვერდა ასევე ყალბ მოწმობებს. გარდა ამისა, მათი ადვოკატები ამბობენ, რომ წარდგენილი ბრალდება არის აბსურდული. 4-ვე ბრალდებული იყენებს დუმილის უფლებას და ადვოკატებმა დააყენეს გირაოს შუამდგომლობა. თუმცა არც ერთი ბრალდებულის ადვოკატის შუამდგომლობა გირაოსთან დაკავშირებით მოსამართლემ არ გაიზიარა. ეს არის ორგანიზებული ჯგუფი, რომელსაც მრავალი ეპიზოდი აქვს ჩადენილი. მოცემული ეტაპისთვის თეორიულ დონეზე აქვეს ღონისძიების პატიმრობის გამოყენებისთვის საპროცესო კანონმდებლობები თუ რაიმე საფრთხე შეიძლება არსებობდეს, ყველა საფრთხე იყო ამ საქმეში და აქედან გამომდინარე ჩვენ ამას ვასაბუთებდით კონკრეტული მტკიცებულებებით. ეს პიროვნებები გადაადგილდებოდნენ სხვადასხვა ქვეყნებში, მოქმედებდნენ საკმაოდ ორგანიზებულად. ამ ეტაპზე 4-ის მიმართ არის დევნა დაწყებული საქართველოში, 2 პირის მიმართ დაწყებული ის დევნა საზღვარგარეთ, ერთი პირის მიმართ მიმდინარეობს პროცედურები და სხვა დანარჩენი პიროვნებების მიმართ უკვე გამოძიება მიმდინარეობს. არა, არაღიარებს, რა თქმა უნდა, ცატურა, იმიტომ რომ მას ეს დანაშაული არ ჩაუდენია. მადლობა. ბატონო, რა თქმა უნდა, საერთოდ არ ქონია კონტაქტი. თქვენ ესწრებოდით პროცესს, სადაც ბრალდების ხარემ გააჟღერა ყველას გარდა სახელი ცატურის გარდა, რომელსაც ერთადერთ ადამიანთან სავარაუდო ჯგუფის სავარაუდო ხელმძღვანელთან ჰქონდა კონტაქტი იქო უცხოეთში. დამთავრდა. ტრანსნაციონალური დანაშაულის შესახებ პროკურატურამ დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართა უცხოელ გამომძიებლებთან ერთად. საერთო ჯამში ამ დანაშაულისთვის დაკავებულია საქართველოში 4 ადამიანი, ხოლო საზღვარგარეთ 2 პირი არის დაკავებული. ასევე პროკურატურის მტკიცებით მიმდინარეობს ახლა პროცედურა 1 პირის მიმართ გამოძიებისა და სისხლის სამართლებრივი დევნის დასაწყებად და ასევე საგამოძიებო უწყება არ გამორიცხავს, რომ ბრალდებულ პირთა წრე გაიზარდოს.